26-ი თეთრი დაადგინა. ეროვნულმა ბანკმა სავალუტო რეზერვის სახით 5 საათის წინ დაახლოებით 40 დოლარი მილიონი დოლარი გაყიდა. ლარის კურსის ვარდნის შეჩერება კი მაინც ვერ მოახერხა. თბილისში სავალუტო ჯიხურების ნაწილმა დოლარის გაყიდვა შეაჩერა. მოსახლეობა გაძვირებულ პროდუქტზე, მედიკამენტებზე და სესხებზე საუბრობს. მაესტრო აფთიაქში, ბაზარში და თბილისის ქუჩებში რა რეალობის წინაშე დგას ქვეყანა? თავდაპირველად სოფობერძის სიუჟეტი ნახოთ და შემდეგ გავარკვიოთ, რატომ უფასურდება ქართული ლარის მსგავსად მეზობელი ქვეყნების ვალუტა დოლართან მიმართებაში. მედიკამენტები გაძვირებული გახდათ? სიმართლე რომ გითხრათ, ახლა არ ველოდი ისეთი ფასები დამხვდა. ჩემი ოჯახის წევრისთვის ყოველთვიურად წნევის წამლებს, რასაც ყიდულობ, ყოველთვიურად მიწევდა 90 ლარის გადახდა და ახლა 140 ლარამდეა ასული ფასები. სწორედ ამიტომ დღეს ერთის ნაცვლად მედიკამენტების მხოლოდ ნახევარითვის მარაგი შეიძინა. მომხმარებლები ამბობენ, რომ წამლებზე ფასების ზრდა თებერვალში დაიწყო. მიზეზი გაუფასურებული ვალუტაა. ეს ერთადერთი პრობლემა არაა, რასაც რეკორდულ მაჩვენებლამდე დაცემული ლარი ქმნის. დავიხოცეთ, შვილო, დავიხოცეთ. კაპიკებზე ვცხოვრობ და ისიც არ არის. პრობლემები, რა თქმა უნდა, შეგვიქმნება ძალიან დიდი. ახლა ჩვენ შემოგვაქვს პროდუქცია და ასე შემდეგ და ძალიან ცუდ მდგომარეობაში ვართ მასთან დაკავშირებით. პროდუქტები გაძვირდა ძალიან. აი, აფასიანის ზეთები აორთქლდა, საერთოდ აღარ არის. საერთოდ აი პროდუქტებს გაძვირებთ. პროდუქტზე ფასების ზრდამ ბაზარში მყიდველი. მოვაჭრეებისთვის კი შემოსავალი შეამცირა. ფასები გაიზარდა როგორც იმპორტირებულ, ისე ადგილობრივ პროდუქტზეც. ვაშლი ხო ჩვენთან შემოდის, მაგრამ მაინც მოუმატა ხალხმა ფასი, დოლარმა ეცეო და კიტრმა მოიმატა, ხახმა მოიმატა, პამიდორმა მოიმატა, სულ აღარ მოიმატა. საშუალოდ რამდენით გაძვირდა? თითქმის 50-60 კაპიკით გაძვირდა. არავინ არ შემოდის და არავინ არ შემოვა, იკითხავენ ფას, გადიე, შემოვა, იკითხავენ ფას, გადიე. მოსახლეობა საკრედიტო ვალდებულებას ამძიმებს, განსაკუთრებით მათვისაც სესხი ამერიკულ დოლარში აქვთ აღებული. კომერციული ბანკების მიერ 2014 წლის დეკემბრის მონაცემებით უცხოურ ვალუტაში დაახლოებით 5 მილიარდი ლარის სესხია გაცემული. საკრედიტო წნეხი თვიდან თვემდე იზრდება. საშუალოდ 100 დოლარს თუ ნოემბერში ადამიანი ყიდულობდა სადღაც 176 ლარად, ეს იანვარში იყო დაახლოებით 189 ლარი ღირდა, ვთქვათ 100 დოლარი. დღეს კი ეს არის 235 ლარი. ანუ სხვაობა დღეს თებერვლისა და ნოემბრის მონაცემებს შორის არის 59 ლარი და 46 ლარია სხვაობა, 46 ლარია მხოლოდ იანვარსა და თებერვალს შორის სხვაობა. ლარის დღევანდელი ოფიციალური ნიშნული 11 წლის წინანდელ მაჩვენებელზეა. მეორადი ბაზარი კი 1999 წლის ასკავს. ერთი ამერიკული დოლარი უკვე დღეს 2 ლარი და 40 თეთრი ღირს. კომერციულ ბანკზე იაფათრო გავყიდოთ, რომ ჩავიბაროთ უფრო სწორედ, ჩვენთან არავინ არ მოათავის თავა და ანალოგიურად გაყიდვის შემთხვევაში და აი კომერციული ბანკი რა კურსსაც ადგენს, იმის შუალედში დგინდება მთლიანად ზოგადად კურსები. პროცესს მთავარმა ბანკირმა ეკონომიკური შოკი უკვე უწოდა. თავრობა გამოსავალ საერთაშორისო სავალუტო ფონდთან ერთად ეძებს. ეროვნული ვალუტა არ იცდის. ლარი კატასტროფული სიჩქარით ეცემა. მთავრობა და ეროვნული ბანკი ვეღარ ეწევა. მიუხედავად იმისა, რომ სავალუტო რეზერვებიდან დღეს დამატებით 40 მილიონი დოლარი გაიყიდა, გაუფასურებული ფულის ქვეყანაში დღე ასე დასრულდა. სიუჟეტის ავტორი სოფო ბერიძე უნდა შემოგვერთდეს. ის გვეტყვის, რამდენად ხშირია სავალუტო რყევები საქართველოში და ამ შემთხვევაში ლარის კურსის ცვალებადობის შესახებ რამდენად დიდია საგარეო ფაქტორის როლი. სოფო, გისმენთ. ხატია, რყევები სავალუტო ბაზარზე ახალი არაა, თუმცა შემაშფოთებელია ოფიციალური რიცხვები. ეროვნული ბანკის მონაცემებით ბაზარზე ყველაზე დიდი რყევა 1999 წელს იყო და მაშინ 1 დოლარი 2 ლარი და 45 თეთრი ღირდა. მხოლოდ 20 თეთრია სხვაობა 16 წლის შემდეგ 2015 წლის 25 თებერვალს ოფიციალურ კურსთან. ლარი ახლა ისე ცურავს, როგორც დაახლოებით 1998 წელს. რყევების ტემპით ეს ორი წელი ერთმანეთთან ახლოსაა. ყველაზე სტაბილური ეროვნული ვალუტა 1995 წელს იყო. მაშინ 1 დოლარი, 1 ლარი და 30 თეთრი ღირდა. საშუალო ვადიან პერიოდში ეკონომისტები გამოსავალს უკვე დამტკიცებული სესხების დროულად ჩამორიცხვასა და ინფრასტრუქტურული პროექტების დროულად დაწყებაში ხედავენ.
ჩვენ უკვე გვაქვს ბიუჯეტის კანონით დამტკიცებული ეს თანხები და ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქვეყანაში სავალუტო ნაკადები და სავალუტო წყაროებიდან დამატებითი შემოსავლები ოპერატიულად შემოვიდეს სწორედ ამ თანხების ფარგლებში, ამ პროექტების ფარგლებში პირველი ტრანშების წამოღება. ძალიან მნიშვნელოვანია ხელისუფლებამ სწორი აქცენტები გააკეთოს ქვეყანაში დღეს არსებული კერძო საინვესტიციო მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების დროული დაძრის. ანაკლია ხუდონის პროექტი და ნენსკრა. გეტყვით, რომ გაუფასურების კუთხით ქართული ფული ერთადერთი არაა. ლარის მსგავსად დოლართან მიმართებაში მეზობელი ქვეყნების ვალუტაც უფასურდება. მაგალითად, მანათი მნიშვნელოვნად დაეცადა, გაუფასურებამ 23%-ზე მეტი შეადგინა. თუმცა ამ შემთხვევაში ამის მიზეზი აზერბაიჯანის ცენტრალური ბანკის გადაწყვეტილება, რომელმაც არსებული გამოწვევებიდან გამომდინარე მონეტარული პოლიტიკის გამკაცრება თავად გადაწყვიტა. დოლართან მიმართებაში გაუფასურდა სომხური დრამიც და 1 დოლარის ღირებულებამ თითქმის 478 დრამი შეადგინა. გაუფასურებას ასევე განაგრძო რუსული რუბლიც, როგორც ვიცით, რომლის გაცვლითმა კურსმა დღევანდელი მონაცემებით 63 რუბლზე მეტი შეადგინა, რაც შეეხება თურქულ ლირას კურსი დოლართან მიმართებაში 24 თებერვლის მონაცემებით გაუფასურებულია და ბოლო 1 კვირის განმავლობაში ყველაზე მეტად და ოფიციალური მონაცემებით დღეისთვის 1 დოლარი 2 ლირაზე მეტი ღირს. რაც შეეხება პროგნოზებს, რაც ცელკეთდება რეგიონში ვალუტის გაუფასურებასთან დაკავშირებით, ექსპერტები აღნიშნულს ნავთობის ფასს უკავშირებენ.